გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მინდა რომ ყურადღებით მომისმინო, გინდა მიიღო ნებისმიერი მინქოინი, ანუ კრიპტოვალუტები, ნებისმიერი, ოღონდ მინქოინები. ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, დოჯკოინი, რიპლის ქოინი, სრულიად უფასოდ ინვესტირების გარეშე, ინვესტიციის ჩადების გარეშე. არანაირი ინვესტიცია არ გჭირდებათ. უბრალოდ გჭირდებათ ლინკზე დარეგისტრირება, რომელსაც დაგიტოვებთ ჩემს YouTube არხზე. უფასო ქოინები ლათინურად, ინგლისურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები შეგიძლიათ ჩაწეროთ YouTube-ზე, ვინც Facebook-იდან ნახულობთ, ლინკსაც კი დავტოვებ, მაგრამ ვინც უბრალოდ ხვდებათ ჩემი ვიდეოები YouTube-ზე ჩაწერეთ უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად, უფასო ქოინები და სატოშები. დაალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი, გააქტიურე ზარისხილა კი ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი საიტები, აპლიკაციები. ეს საიტები მოგიტანთ მცირე შემოსავალს, მცირეც. დამატებითი შემოსავალი გექნებათ. რა თქმა უნდა, ამ საიტებს დრო სჭირდება, ზოგი საიტი წლები მუშაობს, ზოგი საიტი იტესტება და ზოგჯერ ითიშება, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. ამ საიტების შემქმნელი მე არა ვარ. უბრალოდ ვიყენებ, სანამ მუშაობს და ანუ გარანტიებს ვერ გაძლევთ, ანუ კრიპტოში გარანტიები არ არსებობს. და ზოგადად არაფერში არ არსებობს გარანტია. არც კრიპტოში არ არსებობს გარანტიები, გარანტიებს ვერ მოგცემთ. რა თქმა უნდა, ეს საიტები 50,000 არ მოგცემთ. 20 დოლარს და 100 დოლარს და უცებ არ მოგცემთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესენი ნელ-ნელა გიგროვდებათ, მაგრამ გიგროვდებათ. ზოგი, ანუ მე რომელ საიტებსაც გთავაზობთ, ანუ მაგ დიდი ალბათობით ამ საიტებიდან გადის. რა თქმა უნდა, რამოდენიმე საიტზე ვაგროვებ უკვე, იმიტომ რომ ეს რომ ცოტა გიგროვდება, ანუ სატოშები რომ გიგროვდებათ, სატოშები არის ჩვეულებრივი რო შეგიგროვებიათ, ანუ ხურდები რო შეგიგროვებიათ ერთი ლარიდან მაგალითად. 10 თეთრიანი, 20 თეთრიანი, ეგეთი რაღაც სატოშები, კრიპტო სატოშები, ამიტომ მეგობრებო, მინდა რომ გარკვეული იყოთ და მე არაფერს არ გატყუებთ. უბრალოდ გთავაზობთ საიტებს, რომელიც არანაირი პრობლემა არ გექნებათ, არც პირადობის მითითება გჭირდებათ ჯგირ, არც რა ქვია, სხვა რაიმე მსგავსი, თუ რაიმე იქნება ვერიფიკაციაზე, იმას რა ქვია, რაც საიტზე რაც არის და რევიუებსაც ნახავთ, ნახვებს, ანუ რამდენი აქვთ, რამდენი იუზერი ყავს და ასე შემდეგ, რომ ნამდვილად კარგი არის. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. ესე ნელ-ნელა ცოტა-ცოტა მოაგროვეთ. არის საიტები ლიმიტირებული, რომელიც მაინინგის საიტებია ლიმიტირებული, მაგასაც დავდებ და მაგაზე კიდეც მაქვს დაწერილი აღწერაში, რომ არის ლიმიტირებული არის, რომ მუშაობს სადღაც 2-3 კვირა შეიძლება ერთი თვეც იმუშაოს, მაგას ვერ გავაკონტროლებთ და დანამდვილებით არავინ არ იცის როდის. გაითიშება საიტი. ამიტომ გარანტიებს არ ვიძლევი. უბრალოდ მოაგროვეთ ცოტ-ცოტა, ნელ-ნელა დარეგისტრირდით ჩემი ლინკით, ამით რა თქმა უნდა მეც დამეხმარებით, თქვენც დაიწყებთ მოგროვებას. გთავაზობთ აპლიკაციებს, საიდანაც ვიდეოების ყურებით იღებთ ცენტებს, ანუ დოლარის ცენტებს, სხვადასხვა თასქების და სხვადასხვა დავალებების შესრულებით იღებთ ამ ყველაფერს. გთხოვ, რომ იაქტიუროთ, ვინც მიყურებთ, დაალაიქოთ ვიდეო, ნუ გეზარებათ, მეგობრებო, დალაიქება რა იყო, ერთი პატარა წკაპია, დააწვებით და ლაიქი ექნება. დაალაიქეთ ვიდეო და წარმატებებს გისურვებთ. მოაგროვეთ თქვენც სრულიად უპრობლემოდ ყველა ნებისმიერი კრიპტოვალუტა, რომელსაც შემოგთავაზებთ, იქნება უფასო, ჯერჯერობით უფასო და რომელიც იქნება ფასიანი, იმაში დიდი ძალი ინვესტიციის გაკეთება არ მოგიწევთ. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად. უფასო ქოინები და სატოშები ჩაწერეთ YouTube search-ში ან Google-ში ჩაწერეთ, იქაც ამოგიგდებთ და ჩვეულებრივად დაიწყებთ თქვენც მოგროვებას. რა თქმა უნდა, საიტის ლინკებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, ყოველ ვიდეოში მშვები, ვტოვებ და წარმატებები სულ ყველას, ჩვენ კი დავიწყოთ. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ახალი ვიდეოთი, ახალი აპლიკაციით. შენ კი გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ინგლისურად, ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გამოიწერე არხი, გააქტიურე ზარისხილაკი და დაალაიქე ვიდეო. ზარისხილაკი გააქტიურე ყველაზე, რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო აპლიკაციები და საიტები. ეხლა კი მეგობრებო, რა თქმა უნდა, უნდა გითხრათ ის, რომ წინაზე რო დავდევე აპლიკაცია, რომელიც კრიპტოებს ანუ კრიპტოების თამაშით კრიპტოების მიღება შეგეძლოთ. იმ აპლიკაციამ ჩემ ტელეფონში გააკეთა აპდეითი, არ ვიცი, ჩემ ტელეფონში ესე გააკეთა. მე ახალი დადებული მაქვს მაგ ვიდეო, ახალიც არ არის, მაგრამ სადღაც ორი-სამი კვირაა მე მგონი, თუ ცოტა მეტი. შეიძლება ერთი თვეც იყოს. ანუ აპდეითი გააკეთა და რა თქმა უნდა ვიდეოს, ანუ ვიდეოს რო ჩართავდი და რეკლამი, ანუ რეკლამას რო ამოგიგდებდა და უნდა გეყურებინა, იმ რეკლამას აღარ მიგდებს აპდეითის მერე. თქვენთან არ ვიცი რა მოხდა. ეხლა მაგას გაჩვენებთ, რომ აი მეგობრებო, აი ამ აპლიკაციაზე ვიძახი, აი ამ აპლიკაციაზე. აქ ამოგვივარდებოდა, აი ვიდეო ამოგვივარდა. ზოგ მომენტში აგდებს, ჩემთან აღარ აგდებს, უყურებ ვიდეოს, მაგრამ არ მერიცხება. აი განახებთ თუ გინდათ, აი ჩავრთოთ ვიდეო. აი მეგობრებო, არ მერიცხება, ანუ ვიდეოს უყურებ, მაგრამ არ მერიცხება, არ ირიცხება. და არ ალტერნატივა რა არის? საიტი, ანუ აპლიკაცია ჩვეულებრივად მუშაობს, ეხლა Litecoin-ი მინდა შევაგროვო, თქვენც ჩვეულებრივად შეგიძლიათ Litecoin-ები შეაგროვოთ. ალტერნატივა რა არის? აი მაგალითად X-კი 0 კი უნდა ითამაშოთ, თამაშია, X-კი 0 კი ვითამაშოთ. ანუ X-კი 0 კი უნდა ითამაშოთ. რაღაცა შეგეშლებათ აქ, მაგრამ არა უშავს, ეს შეგვეშალა. კიდევ მავსკრით. მე აბა. აი მეგობრებო, დაკვირვებულად უნდა ითამაშოთ, ანუ სხვანაირად არ ხდება, ანუ დაკვირვებულად უნდა ითამაშოთ X-კი 0 კი. ვინც იცით და ვაწვევით claim. დაგვერიცხა უკვე. დაველოდებით, ვიყურებთ რეკლამას. ვიყურებთ მეგობრებო რეკლამას, გავთიშავთ. აი გავთიშავთ. X გამოგვიჩნდება, იმასაც დავაწვევით, გავთიშავთ და აი დაგვერიცხა. დაგვერიცხა უკვე ჩვენი Litecoin-ი, მე Litecoin-ი მაქვს არჩეული მეგობრებო და ასე უნდა ვითამაშოთ X კი 0 კი, მაგრამ ეგ ლოგიკური თამაშია და უნდა იმას ვქნათ, მოვასწროთ. ხო, ესე, ანუ რეკლამები იქ, ვიდეოებს რო გიგდებდათ და რეკლამებს გაყურებინებდათ, ეგ ჩემთან აღარ არის, ეგ აპდეითის მერე. ეს მინდოდა მეთქვა მეგობრებო, რომ ტყუილი რამე არ იყოს. ქოინების არჩევა შეგიძლიათ აქედან, აი აქედან. Support coin აქედან შეგვიძლია არჩევა, აი Litecoin-ი მაქვს არჩეული, Tron-ი, TRX-ი, BNB, Sul, Shiba Inu, ბევრი ქოინებია მეგობრებო, ბევრი ქოინებია. აი Chainlink-ი. ძალიან ბევრი ქოინებია, რომელიც გინდათ თქვენ ის შეაგროვეთ. Ethereum-ი, Aave coin-ი რაღაცა, Doge, ძალიან ბევრი ქოინია, Pepe. უამრავი ქოინებია მეგობრებო, უამრავი. თქვენ რომელიც გსურთ, ბიტკოინი არ არის მარტო. მარტო ბიტკოინი არ გვაქვს. რავი, სამწუხაროდ. სხვა ბევრი ქოინი, ძალიან ბევრი ქოინებია მეგობრებო აქ. აი თქვენც ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ქოინებია. აი სამი ხაზი მარცხენა მხარეს და support coin. აქედან გადავდივართ ქოინებში. აქაც შევცვლით, გინდა აქ იმას ქნით, რაღაცა შევცვლით. და ვაწვევით მერე select და გადაიცვლება რომელი select-ს რო დააწვევი, რომელიდან დაიწყებ შეგროვებას, რომელი ქოინიც გინდა. წარმატებები მეგობრებო, დაალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად, უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. დამილაიქე ვიდეო და დარეგისტრირდი, ძალიან მაგარი აპლიკაციაა და 100%-ით მუშაობს, გატესტილია ჩემს მიერ და გადის, რა თქმა უნდა, Binance-ზე. Binance-ზე გაიტანთ ჩვეულებრივად მეგობრებო, გატანილიც მაქვს. ეხლა უბრალოდ გაჩვენებთ. ეხლა უბრალოდ გაჩვენებთ, აი ვაწვევით ზემოთ wallet, ანუ ზემოთკენ, აი აგერ ვაწვევით და withdrawal ვაწვევით და აი გატანილი მაქვს. აი ეს Faucet Pay-ზედაც შეიძლება. გატანილი მაქვს. 100%-ით მუშაა მეგობრებო, 100%-ით მუშაა. უბრალოდ აქ ეხლა აღარ მიჩვენებს. აპდეითი რო გააკეთა თვითონ აპლიკაციამ, აღარ მიჩვენებს. არ ვიცი საიდან. აი მეგობრებო, აი ზემოთ ვაწვევით ტრანზაქციას ვაწვევით, ტრანზაქცია რო აწერია და აი ხედავთ, აი გატანილი მაქვს BNB მეგობრებო. არ გეგონოთ რომ გატყუებთ, აი მაქვს გატანილი BNB, აი მაქვს გატანილი. ხედავთ BNB-ს იმას, რომ გატანილი მაქვს, ცოტა მაქვს გატანილი ეს სატესტოდ გავიტანე და აუცილებლად, ანუ ეს აპლიკაცია მუშაობს მეგობრებო. მეტი აქ საინტერესო არაფერია, ეს მინდოდა მეთქვა, წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, აპლიკაციის ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, Faucet Pay-ზე შეგიძლიათ გაიტანოთ. დააკოპირებთ Faucet Pay-დან BNB-ს საფულის მისამართს და გაიტანთ ჩვეულებრივად. აპდეითი გააკეთა ჩემთან და თქვენთანაც შეიძლება გააკეთოს და ის მთავარ გვერდზე რომ გივარდებათ ვიდეო, ის რეკლამა შეიძლება აღარ ამოგივარდეთ და სხვა თასქების შესრულება მოგიწიოთ. ეხა კიდე რეკლამა ამომიგდო. მოკლედ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარზღილაკი, ამოიწერე უფასო ქოინები ინგლისურად, უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გააქტიურე ზარზღილაკი ყველაზე, რათა არ გამოტოვოთ ჩემი მომდევნო საიტები და აპლიკაციები. წარმატებები სულ ყველას.